სკოლის მოსწავლეებს შორის ჩხუბის საქმეზე გამოკითხების სერია გრძელდება. ბათუმის მთავარი სამმართველოსა და პოლიციის მეორე განყოფილებაში ახალგაზრდების მშობლები არიან დაბარებული. საქმის გამოძიება ძალადობის მუხლითაა დაწყებული. პოლიცია იმყოფებოდა იმ სამედიცინო დაწესებულებაში, სადაც დაშავებული ახალგაზრდა ამოთავსებული. დედის თქმით, მას დაზიანებები აქვს მიყენებული სახის არეში. მშობელი დეტალურ გამოკვლევას ითხოვს. ამბობს, რომ მისი ინფორმაციით ჩხუბში 25-მდე მოზარდი მონაწილეობდა. პარალელურად მოკვლევა აქვს დაწყებული მერვე საჯარო სკოლის ადმინისტრაციას. ამართალია, დიაშვილი მუშაობს დღეს ამ თემაზე და ბოლო ცნობებით გვიერთდება ახლა ბათუმიდან. დიახთეონა, დღეს მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობს გამოკითხვები, როგორც ბათუმის მეორე განყოფილებაში, ასევე მთავარ სამმართველოში. გამოკითხვაზე იმყოფებოდნენ მოსწავლეები, ასევე იმყოფებოდნენ მშობლები, დირექცია, სკოლის ადმინისტრაცია, პედაგოგები. ისინი გამოიკითხნენ და დღის ბოლოს უკვე გამოკითხვები დასრულებულია. რაც შეეხება მოზარდის ჯანმრთელობის მდგომარეობას, ჩვენ მოზარდის დედას ვესაუბრეთ. ის ამბობს, რომ ბავშვს აქვს ხბის, ცხვირის მოტეხილობა, ასევე ტვინის შერყევა, სახისა და თავის არეში დაზიანებები და ის ითხოვს სრულ გამოკვლევას, სრულ ტომოგრაფიულ გამოკვლევას, ასევე ითხოვს ყბა სახის ქირურგთან მოზარდის შეხვედრას, რაც ჯერჯერობით, როგორც აღმოჩნდა, არ მომხდარა. და სწორედ ამიტომ ის ამბობს, რომ არენდობა ბათუმში ჩატარდება კვლევებს და მას უნდა თბილისში მოზარდის გადმოყვანა, თუმცა ის თავისი ხარჯებით უნდა მოხდეს და ამიტომ ჯერჯერობით ვერ ახერხებს. მოზარდის დედის მოთხოვნა არის, რომ სრულფასოვნად ჩაუტარდეს მას გამოკვლევები. ასევე ის ამბობს, რომ 25-მდე მოსწავლე მონაწილეობდა ამ დაპირისპირებაში, ითხოვს მათ გამოკითხვას, დამნაშავეების დასჯას და სამედიცინო ექსპერტიზას, როგორც ჩვენ გავარკვიეთ. გარდა დაზარალებული მე-12 კლასელისა, ჩხუბში კიდევ ერთი ბავშვი დაშავდა. ის არის 15 წლის და სავარაუდოდ ხელი აქვს დაზიანებული. როგორც ჩვენთვის ცნობილია, სამედიცინო ექსპერტიზა ჯერ არ დანიშნულა და არ ჩატარებულა და ეს მოთხოვნები აქვს სწორედ მშობელს, ჩატარდეს სრულფასოვანი კვლევები, სამედიცინო მომსახურება, ასევე დაისაჯონ დამნაშავეები და დაინიშნოს სამედიცინო ექსპერტიზა. ჩემშვილს არ ჩაუტარდა, ყბა სახის ქირურგი არ გამოუძახებიათ, იმიტომ სახე აქვს დეფორმირებული და სახე აქვს შესივებული ბავშვს. ექიმი მეუბნება, მე იგი კი არ ვარო რა, რატო კოსმეტოლოგი კი არ ვარო, რომ შენშვის მიღო. ჯერემეს ექიმის რა პასუხია, როცა დედა ვეუბნები და ვკითხულობ შვილის მდგომარეობას. ხომ გითხარი და აგიხსენე ჩემი შვილის თქვენი შვილის მდგომარეობაო, რომ სხვირი აქვს გაბზარული და ტვინი შერყევა აქვსო. შეიძლება შიქთავსი აქვს რამე დაზიანებული, შიგნით რამე ღვიძლია, ნაღველია, ფილტვებია, არ ვიცი ხო? როგორ გძნავთ? თვითონ სტაბილურია მდგომარეობა, განიცდის ძალიან. ამ ამბავს არავის დალაპარაკი არ უნდა, არავის დანახვა არ უნდა, საკუთარი დედაც ავედი და არ მოისურვა ჩემთან გავიდეს, არავინ არ დამენახოსო. 25 ადამიანი და შეიძლებაც მეტი. სკოლის მოსწავლეებიც იყვნენ და ჩვენი სკოლის მოსწავლეებიც. სატენის გულისთვის სატენი დაუკითხავთ აიღო, რატო აიღე სატენი და ამის გულისთვის მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა. სკოლის გარეთ რო გავიდნენ სკვერში დაუძახა, რომ მოდი აგე რომ დავილაპარაკოთ, რო გავიდა პირველად დაარტყა ხელი. დაშავებული მე-12 კლასელი რჩება სამედიცინო დაწესებულებაში. მშობელი მის გადაყვანას ითხოვს თბილისში, თუმცა ეს ჯერჯერობით ვერ ხერხდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით საქმე აღძრულია სისხლის სამართლის კოდექსის 126 მუხლით, რაც ძალადობას გულისხმობს. დღის ბოლოს უკვე გამოკითხულები არიან, როგორც მოსწავლეები, ასევე დირექცია, სკოლის პედაგოგები და გამოძიება გრძელდება.